მოგესალმე მითხრობელებო, როგორც ხედავთ, მთავარი თემა განსხვავებულ ფორმატში აგრძელებს გადაცემებს. ამის მთავარი მიზეზი ის არის, რომ მთავარი თემის წამყვანი ხალბატონთია იოსელიანი, მის ოჯახის წევრებზე განხორციელებული ზეწოლის და მუქარის გამო იძულებული გახდა დაეტოვებინა საქართველოს. ის ამჟამად ევროკავშირის ერთ-ერთ ქვეყანაში თავშესაფარში იმყოფება სტატუსის მოლოდინში და ამ გადაცემას დღეიდან მე თქვენი მონამორჩილი ლადო მენაბდე თავის თანამოაზრეებთან ერთად ბატონ კახაჩავლეშვილთან და ბატონ ოთარ რევიშვილთან ერთად წავიყვანთ. ბატონი კახა დღეს ჩვენთან არის და ერთად წავიყვანთ ამ გადაცემას. რაც შეეხება ბატონ ოთარ რევიშვილს, ის შემდეგი გადაცემიდან შემოგვიერთება დღეს ერთ-ერთი საერთაშორისო ორგანიზაციის ეგიდით სამეგრელოში იმყოფება როგორც ტრენერი და აქედან გამომდინარე საწუხაროდ ვერ შეძლებან მონაწილეობა მიეღო ჩვენს გადაცემაში. მოკლედ ფორმატის განსხვავებულია, განსხვავებული იქნება თვითონ მიდგომას ჩვენი, იმიტომ რომ ჩვენ ძირითადად ჩვენი გადაცემის მისია იქნება ანალიზი, ანალიტიკა და გასაგებია რომ ეხლა რას ხდება ჩვენს ქვეყანაში და ეპიცენტრი არის თბილისში, მაგრამ ჩვენ შევეცდებით მაინც ჩვენი ლოკალური ამბებით გური შემოვიფარგლოთ და ყველა იმ ძირითად პროცესზე ვისაუბროთ, გავუკეთოთ ანალიზი ჩვენი შესაძლებლობის ფარგლებში, რაც გურიას ეხება და რაც გურიაში მიმდინარეობს. დღეს რა თქმა უნდა თბილისში ისეთი პროცესები მიმდინარეობს, რომ გურიაც ჩართული არის როგორც პოზიცია, ასევე ოპოზიცია, როგორც სამოქალაქო სექტორი, მესამე სექტორი და ასე შემდეგ. თუ შეიძლება ითქვას მთელი ქვეყნის ყურადღება თბილისისკენ არის მიმართული, ხვალ თუ არ ვწვდები იგეგმება აქცია, რომელშიც რეგიონებიდან ძალიან დიდი ადამიანები მონაწილეობენ და ამ აქციამ სერიოზული რეზონანსი გამოიწვია თავისი მიდგომების და კარგად დავიწყებული ძველის გახსენების გამო, რასაც ვისაუბრებთ. და ჩვენი მთავარი თემა პრინციპში იქნება თვითმმართველობები, მაჟორიტარები და ყველა ის საკითხი, ყველა ის მომხდარი ფაქტი, ყველა ის პროცესი, რომელიც გურიაში მიმდინარეობს, რომელიც გურულებს გვაწუხებს, რომელიც ამ ცხოვრებ ადამიანებს გვაწუხებს და რომელიც ამ ცხოვრებ ადამიანებს გვეხება. კახა, რით შეიძლება დავიწყოთ ჩვენი გადაცემა? გარკვეულწილად მეც ვისაუბრე, რომ ძირითადი მოვლენები ახლა თბილისში მიმდინარეობს, საუბარია პროპორციულ არჩევნებზე. აქედან გამომდინარე მაჟორიტარების თემით შეიძლება შევიდეთ ჩვენ გადაცემაში. საინტერესოა თქვენი აზრი ამ მაჟორიტარებთან დაკავშირებით. მე ახლა მოკლედ ჩამოვთვლი, ვიმყავდა ოზურგეთში მაჟორიტარი, 90 წელს ჩვენ მყავდა ვიტალი ჯაში და პატათოიძემ გვალიმაკიდიდან, 92-ში კოტებერიძე, ცოტა სხვანაირად იყო არჩევნები მაშინ გადამცემი ხმებით, მაგრამ მაჟორიტარი ისე ჩატარდა როგორც ტარდება. შემდეგ 95-ში იყო ზაზასიორიძე, 99-ში ზურაბჩხაიძე, 2003-ში იყო ვანო ჩხარტიშვილი, მანამდე გამოკლებული იყო ზურაბჩხაიძე მინისტრის მოადგილედ გადავიდა და მაკარ ნიკოლაიშვილი ავირჩიეთ. შემდეგ იყო უკვე ანზორ ერქომაიშვილი, ვანო ჩხარტიშვილის შემდეგ 2006-ში ისიც მანც ვადამდე დატოვა და გოჩაშანიძე ავირჩიეთ. შემდეგ კი 2008-ში ზვიად გვაჭანტირაძე და 2006-ში არჩილ თალაკვაძე. ბოლო მოწვევის პარლამენტარები ქართული ოცნებიდან წარმატებულები იყვნენ. ერთი უმრავლესობის ლიდერი იყო ზვიად გვაჭანტირაძე ბოლოში და მეორე ახლა მოქმედი პარლამენტის თავმჯდომარეა ასევე ბოლოში. შიდა პარტიული წარმატებები ჰქონდნენ განსხვავებით დანარჩენებისა. რა ერთი ქართული მხატვრული ფილმის არ იყოს, რას გვაძლევს მაჟორიტარები, რა მოგვცა ამ ხალხმა,
და რითი არის მაგალითად რას მოიგებს რეგიონები თუ თლიანად პროპორციულზე გადავალთ ან რას დაკარგავს. ხო, ამის გამძლელი ამ საერთოდ ჩვენთან პოლიტიკური სისტემა განსხვავდება სამართლებრივი სისტემიდან, ანუ რეალური პოლიტიკური სისტემა არის აბსოლუტურად სულ სხვა, სამართლებრივი სისტემა არის აბსოლუტურად სულ სხვა. ანუ ამ თქვათ იგივე პოლიტიკური სისტემას თუ კი ჩვენ განვიხილავთ რაღაც ცალკე სამართლებრივი სისტემისგან, უნდა ითქვას, რომ მაჟორიტარი საკმაოდ მნიშვნელოვანი, ასე თქვათ, მნიშვნელოვანი ფიგურა ამ პოლიტიკურ სისტემაში. თუმცა აი როგორი რამაა, ამას გადამწყვეტი მნიშვნელობა აქვს, მაჟორიტარებს გადამწყვეტი მნიშვნელობა აქვს გადაწყვეტილებების მიღებაში. ჩვენ ზოგადად ჩვენი პრობლემები, ანუ იმ ადამიანების, რომელიც თქვათ მოშორებული არიან ხელისუფლებიდან, შორს ცხოვრობენ, პრაქტიკულად დაშორებული ვართ ჩვენ ხელისუფლებიდან. და რატო? იმიტომ რომ ჩვენ ვერანაირ ზეგავლენას ვერ ვახდეთ ქვეყანაში მიმდინარე პოლიტიკურ პროცესებზე. გულისხმობ ხა ამოჩვენა ხალხი პრაქტიკულად ვერანაირ გავლენას ვერ ახდენს. რატო? აი რატომ? და ქვეყანაში, ნებისმიერ ქვეყანაში არსებობს პოლიტიკურად აქტიური მასა, რომელსაც აინტერესებს ამ ქვეყნის მომავალი, ზოგი პირობითად ვამბობ მემარცხენეა, ზოგი მემარჯვენეა, ზოგი ცენტრისტი, მაგრამ მათ აინტერესებს ამ ქვეყნის მომავალი. ესაა დაახლოებით 30%-ამდე ჩვენი მოსახლეობის და არის 70%, რომელიც სხვადასხვა მიზეზების გამო არ აინტერესებს ქვეყნის მართვაგამგებლობაში ჩარევა, ან თვლის, რომ მისი ჩარევა ამ პროცესებში, ნუ არ მონაწილეობს არჩევნებში. ხო, ამ პროცესებში არანაირ არც დადებით, არც უარყოფით გავლენას ვერ მოახდენს, შესაბამისად ვერ ხედავს იგი მის ასე ვთქვათ აზრს არჩევნებში მონაწილეობს. ზუსტად ამ 70%-ის დიდი უმრავლესობის ნება, რომელსაც არაინტერესებს ამ ქვეყნის მომავლის, აი მომავლის განსაზღვრა არჩევნებში ჩარევით, ერევა და ამ მაჟორიტარული სისტემის შედეგად, ამ პოლიტიკური სისტემის შედეგად, რომელიც ჩვენ გვაქვს, იგი უპირისპირდება იმ 30%-ს, რომელსაც აინტერესებს ამ ქვეყნის მომავალი და რაღაც გარკვეული მოსაზრებებიც გააჩნია. ანუ მარტივად რომ შეიძლება ჩაგაკითხები, აი ეს ფაქტურად ინდიფერენტიზმზე საუბრობ შენ და ხო არ არის ეს იმით გამოწვეული, რომ ხალხმა რომ ჩაერიოს ქვეყნის მართვაში, ერთადერთი ყველაზე კარგი მოქნილი მექანიზმი არის პოლიტიკური ორგანიზაციები, პარტიები, რომლის მეშვეობითაც მოქალაქეები ერევია სახელმწიფო საქმიანობაში, ანუ 4 წელიწადში თუ 5 წელიწადში თუ 3 წელიწადში ერთხელ აკეთებენ არჩევას ამა თუ იმ პოლიტიკურ ორგანიზაციაზე. ეს ხომ არ არის იმით განპირობებული, რომ ზუსტად ეს მაჟორიტარული სისტემა ფაქტურად პოლიტიკურ ორგანიზაციებს ხელისუფლების გარეშე, პასუხისმგებლობის გარეშე ტოვებს და ხშირად ახლა რასმე ჩამოუთვალე მაჟორიტარი დეპუტატებიდან ერთი იყო პოლიტიკოსი, აი კოტე ბერიძე, პოლიტიკური პარტიიდან დანარჩენი ყველა იყო აი პირველთან დაახლოებული და მისი გამოგზანილი ადამიანები. ხო, ამ დაახლოებით მაგის მინდოდა მეთქვა, მაგით კერ მივიდოდით, რომ ზუსტად აი ეს მაჟორიტარები ახდენენ ამ ინდიფერენტული მასის ორგანიზებულ მონაწილეობას არჩევნებში. საერთოდ არჩევნებში ჩემი აზრით აბსოლუტურად ყველა უნდა მიიღოს მონაწილეობა, იმიტომ რომ საკუთარი პოზიცია ყველა უნდა დააფიქსიროს ქვეყნის მომავლის და ქვეყნის ბედის მიმართ, მაგრამ ოდესაც არარეალურია. ხო, არარეალურია, მაგრამ ოდესაც იმ პოლიტიკური პროცესების გამო, ხოთაშორსაც ჩვენ ქვეყანაშია მოსახლეობა გარკვეულ გულგრილად უყურებს არჩევნებს, ეს ძალიან ცუდ გავლენას ახდენს ადამიანს, რომელსაც მაგალითად არაინტერესებს ქვეყნის ბედი, ან მაგალითად ეზარება არჩევნებზე წასვლა, ან რავის რაღაც მიზეზის გამო აი მერც დღესაც არ მიდის არჩევნებზე. ჩემი აზრით მისი მობილიზება და მოყვანა არჩევნებზე არის არასწორი, იმიტომ რომ ზუსტად იმ ხალხის რაღაცა ფორმით დაინტერესება ხდება, ანუ რაღაც ამ ზუსტად ამ მაჟორიტარული არჩევნები. და თანაც რა მინდოდა მეთქვა, რომ ყველა მაჟორიტარს აქვს საერთო, რაც თქვენ ჩამოთვალეთ, თითქმის ყველას,
იმიტომ რომ პირველი რაცა დაბადებით კი ბატონო იყვნენ ოზურგეთის არომა ოზურგეთში დაბადებულები შემდეგ აბსოლუტურად ყველა წასულია ოზურგეთიდან თითქმის ყველა თუ გოჩაშანიძეს არ ჩავთვლით ისიც წასულია ხო ის მერე წავიდა ანუ პრაქტიკულად ესა ხალხი რომლის წასული არ წყობა მომავალი ოზურგეთთან აი ესე მჭიდროდ არა ახლა ვერავისზე ვერ ვიტყვი რა თქვა ოზურგეთიდან თუ კაც წავიდა და თბილისში ცხოვრობს რომ მას არ აინტერესებს დაკავრობა მაგრამ აქ სულ სხვა მომენტია თქვენ ვინ ჩამოთვალეთ ხო ის ხალხი რომ დღეს ოზურგეთში ცხოვრობდეს და ყოველდღიურობაში ერეოდეს ალბათ გაცილებით უფრო საინტერესო იქნება პოლიტიკური ცხოვრება სხვათაშორისო მაჟორიტარების მომხრეები ერთ რაღაცაზე აპელირებენ რომ რეგიონები თუ სუბთა პროპორციულზე გადავალთ რეგიონები დარჩებიან ხმის გარეშე და ძირითადად აი ეგრეთ წოდებული აი თბილისი ეგრეთ წოდებული თბილისელები იქნებიან ხოლოდ პარლამენტში ეს აქვს ერთი არგუმენტი პირად საუბრებშიც თუ ეს არგუმენტი მთლიანად გადავალთ პროპორციულ სისტემაზე თუ შერეულ სისტემა დარჩება ეს რეალობაში იქნება მაინც იმიტომ რომ ჩვენი მთავრობის, ანუ აღმასრულებელი ხელისუფლების 99% არის თბილისელი. ისევე როგორც აღმასრულებელი ხელისუფლების 99% შეიძლება ალბათ 100 ზუსტად აღარ საკანონმდებლო დათვლა შეუძლებელია, რომ ესენი არიან თბილისიდან, ყველა. შესაბამისად რეგიონებში აი ეს პოლიტიკური ცხოვრება ნაკლებად მიდის ალბათ ცოტა განსხვავება შეიძლება აჭარაში არის რაღაც რეგიონული პოლიტიკა, შიდა პოლიტიკას გულისხმობ. ის ამოზნაა საბჭოს ირჩევები და რაღაც სხვა ფორმის პოლიტიკა, შიდა პოლიტიკური მოძრაობები. მოკლედ თქვენ ცალსახად სუბთა პროპორციულისკენ ხართ? რა თქმა უნდა, ცალსახად სუბთა პროპორციულისკენ ვარ ამ შემთხვევაში, თუმცა ეს არაა გამოსავალი. რა მოგვიტანაა თუ შეიძლება რომ ვთქვა აი მაჟორიტარება, მაგალითად, აი არჩილთალაკვაცა. აი მაგალითად, ახლა არჩილთალაკვაცა სულ ლაპარაკობს, რომ ძალიან ისეა, რომ აი პირველი საჯარო სკოლა მოიძი და აი არჩილთალაკვაცა ვარ ყოფილიყო, პირველი საჯარო სკოლა არ აღშენდებოდა. ანუ შეიძლება ვაგნერი რამეა რომ ქვეყანამ რა მოიგო ამით? ანუ სადღაც თელავში უნდა აღშენებულიყო, მოიპარა იქიდან და წამოიღო? წავართვით ვიღაცას ასე გამოდის კი ბატონო, რომ სადღაც სხვა განუშარი რომ არ ყოფილიყო, არ გაკეთდებოდა რომ არ ყოფილიყო. ანუ არჩილთალაკვაცა რომ თელაველი ყოფილიყო, თელავში გაკეთდებოდა. კი, რა თქმა უნდა, ეს ერთი სხვი ეს იქიდან გაიქიდანა გამოწეული რომ საპარლამენტო არჩევნების წინასაარჩევნო პერიოდში ძალიან ბევრ უაზრო დაპირებებს იძლევა კანდიდატები რა, მათ შორის რომელიც მის კომპეტენციაში არჩევა და არც არაზრო არ შეიძლება შევიდეს. როგორ შეიძლება? ანუ ჩხარტლში შეხვდა მაგათად ოზურგეთის საუნივერსიტეტო ქალაქი. ხო, აი ეს რომელიც არის მთლიანობაში რა ვიღოთ იმდენი ძალიან დიდი სისულელე. იმდენად არასერიოზული დაპირებებია არჩევნებზე. არჩევნ წინასაარჩევნო პერიოდშიო მისი აბსურდულობის აღწერა და ამოცულობის აღწერა ხშორს წაგვიყვანს, მაგრამ ზუსტად ესაა, როდესაც ძალიან ბევრი საქმეების გაკეთება სპირდება, მაგალითად პიროვითად თქვა, ნუ ერთ-ერთი ალბათ შესრულებული საქმეა, თორე ახლა წარმოიდგინეთ თქვენ, როდესაც ადამიანი ნუ მაგალითად ოზურგეთში ხუთი სკოლა შეიძლება ესე ვინ ეკითხება პარლამენტის საბჭოს სკოლა სად აღშენდება? ახლა რო ვითქვა შეიძლება შენდებოდა და დაიბრალა უბრალოდ. Ну, აქ დგას როგორი რამ, ისეთ ძალიან ხშირადა ჩვენ სინამდვილეში, როდესაც სახელმწიფო რესურსებით, მაგალითად თვითმმართველობის რესურსებითაც რაიმე კეთდება და ვიღაც კერძო პირი სუბიექტი თუნდაც ამ შემთხვევაში საჯარო მოსამსახურე, ან საჯარო მაღალი საჯარო თანამდებობის პოლიტიკური პირი თვითონ იწერს ქულებს იმას რა ქვია ალბათ წვდომა აქვს ინფორმაციაზე ჩვენზე უფრო ადრე ქულებს იწერს მაგალითად თვითონ და არა ინსტიტუციები ანუ ინსტიტუციების ავტორიტეტი კი არ მოდის ის სახელმწიფო ინსტიტუციის რომ სახელმწიფომ გააკეთა მაგალითად ну რაღაც ფონდმა გააკეთა. აი მაგალითად იმის მაგივრად რომ არჩილთალაკვაძემ თავი დაამახსოვრო რომ საზოგადოებას რომ იყო ამათვიმ კანონის ინიციატორი, მოხდა მოახდინა ინიცირება ამათვიმ კანონის ანეს დაბლოკა. და დაამახსოვდეს იმით რომ სკოლა შეიძლება დაშენებულიყო სკოლა გარემონტებულიყო სხვაგან. სადაც არ გარემონტა და გარემონტა ჩვენთან. რომელიც სულ მისი კომპეტენცია საერთოდ არ არის.
და აი მაგალითად იგივე ახლა რაგბი რო ავიღოთ, რომლის საპატიო პრეზიდენტია თვითონ და აი გაფიცული არიან დღეს რაგბისტები, ზეგ ხვალ წავლენ თუ არა თამაშზე, თუ არ წავლენ ორწლიანი დისკვალიფიკაცია, მაშინ ესეც უნდა მიიწეროს არჩევნა რაგბაზე. რა თქმა უნდა, მე კონკრეტულად ზუსტად არ ვიცი. ერევა თუ არა ესენი მაჟორიტარები რა გავლენას ახდენენ ადგილობრივ პოლიტიკურ პროცესებზე, ერევიან თუ არა თვითმართველობის საქმიანობაში? საერთოდ საკრებულოზე რომ თვითონ სტერეოტიპულად, ანუ პიროვნება რომელიც თავის სამომავლო სტერეოტიპს ხატავს, ანუ სამომავლო ის პოლიტიკურ მის ფიგურას ხატავს რაღაც მომავალში, ახლა თუ ამირჩევი მე ასეთი ვიქნები, ანუ ვიქნები ძალიან ბევრს გავაკეთებ, ვიქნები ძალიან ძლიერი, ძლევამოსილი, ავაშენებ, დავაშენებ, ოდესაც ამდენი რამე აქ ნალაპარაკ გაცინა საჩუნო, ოდესაც შედის ის უკვე იწება ყოველდღიური რუტინა და მუშაობა ყოველდღიური, პოლიტიკოსი ის უკვე ვალდებულია, რომ აი ეს თხოვენ დაპირებებისას, რა თქმა უნდა, ხელა ტვირთი აქვს მას უკვე მოკიდებული, ან თუნდაც წინა საარჩევნო პერიოდში იმხელა ტვირთი კიდევს მაჟორიტარი დეპუტატი, მათ შორის ის, რომ გარკვეულად კრიმინალურ ავტორიტეტებთან არის ლოიალური. ან გაურ ორი გამოსავალია, ესე იგი, ან გაურბი ზვიად კვაჭანტირაძესავით და ჩუმად არის იქ მიმალული პარლამენტში, ან არჩილთელაკვაძესავით დემაგოგობს და იწევს სხვის საქმიანობას და რაღაცას, თუ კი რამე გაკეთდა. ხო, ნუ ამას მთავარი არის საერთოდ ამომრჩეველმა ძალიან სწორი კუთხით შეხედოს მისი არჩეული, ან სხვისი არჩეული, მაგრამ ისა მაჟორიტარო ოლქში არჩეული პირის ამათუი მოქმედებას რა. ამომრჩევლის უნდა იყოს ანუ ადეკვატური და რა თქმა უნდა სწორი კუთხით უნდა შეხედოს და პრაქტიკულად წინა საარჩევნო ტყუილი ზუსტად მაგით იწება და არჩევნების დაყალიბება. თავი რომ დავანებოთ იმას, რაც მოყვება ხოლმე არჩევნებს. რა თქმა უნდა უამრავ ინვესტორთან შედის გარიგებაში. აი რანაირად შეიძლება ყალბი არჩევნები, გაყალბებული არჩევნები და ჩვენ დღეს ვიცით რომ არჩევნების გაყალბება ჩემი აზრით არის ყველაზე დიდი ცოდვა რა, ძალიან სერიოზული, ძალიან დიდი ცოდვა, როგორც ღვთის და ერის წინაშე არჩევანის წარმოება ადამიანისთვის, ან საკუთარი მოქალაქის ზე რაღაცა ფორმით ზეწოლა, მისი მოსყიდვა, დაშინება, როგორიც ამის კონსოლიდირების ფონზე ხდება, შემდეგ ეს კრიმინალებიც პოლიცია მართველი ბარბლევა, რატო ვერ გავერკვია დღეს ჩვენი საზოგადოება? მე დღეს მე მაგ დაახლოებით 20 წლიანი იურიდიული პრაქტიკა და 20 წლის განმავლობაში რო ვაკვირდები, პრაქტიკულად ჩვენი მოსახლეობა ჩვენს კანონმდებლობაში გარკვეული საერთოდ არა. აი წარმოიდგინეთ, ცხოვრობ იმნერ სამართლებრივ გარემოში, ცხოვრობს 3 მილიონი ადამიანი, რომელსაც წარმოდგენა არა აქვს იმ სამართლებრივ გარემოზე, იმ წესებზე, რომელიც მან უნდა დაიცვას და რომელიც დაცული უნდა იყოს მასთან ურთიერთობაში. ისაც წარმოდგენა აქვს ისაც საკეთებს. და ეს საიდან ხდება? ეს რატო ხდება? ეს ხდება ზუსტად აქედან, რომ საჯარო მოხელეები, ან ასარჩევ თანამდებობაზე პირები, რომელსაც პრეტენზია აქვს ასარჩევ თანამდებობაზე, მთელი წინა საარჩევნო კამპანია არ წარმოიდგინეთ, არის დაანგრევა მისი სამოქალაქო ცნობიერების და რაღაც საპლის ბუშტების შექმნა, რეალობიდან მოწყვეტა და იმავე კანონმდებლობის წინააღმდეგ ბრძოლა, რომელიც გვაგაგვაჩნია ჩვენ რა გუჩიქს დღეს? ჩვენ უამრავი პრობლემები ვაქვს დღეს, მაგრამ ჩვენ ვერ ვახდეთ ჩვენი ქვეყნის ადმინისტრირებას, მართვას ჩვენივე კანონმდებლობის, რომელიც აბსოლუტურად უცხოა ჩვენი მოქალაქეებისათვის და ამის ყველაზე დიდი, ასე თქვათ, ამის ყველა ამ პრობლემის ერთ-ერთი და ყველაზე დიდი სათავე არის აი ეს წინასაარჩევნო ტყუილები, აი ეს შემდგომში არჩევნები რომ დამთავრდება, იმის შემდგომი ტყუილები, ნებისმიერ ფასად გამარჯობა და მანდატის აღება. ანუ წეღან თქვით, რომ წარმატებული იყო ქართული ოცნების დეპუტატები, წარმატება დეპუტატად არჩევა, თუ წარმატებული კანონმდებლობელი რომ იქნები, ისა თუ ქვეყანა რომ იქნება წარმატებული, არ შეიძლება. როგორ შეიძლება იყოს ჩვენ ქვეყანაში ვინმე წარმატებული დეპუტატი, როდესაც პრაქტიკულად ქვეყანა დანგრეული გვაქვს? და აი სახელმწიფოთ არჩილ თალაკოძე ისტორიაში შედის როგორც ყველაზე სამარცხინო პარლამენტის თავმჯდომარე. ნუ ახლა ეს პერსონალური შეფასებების საქმეა, მე პირადად უფრო უკეთეს ვისურვები, რა თქმა უნდა. და ნუ ცოტა ალბათ უფრო გამოცდილსაც ამ შემთხვევაში მინიმუმ, მაგრამ აქ სახელები და გვარები არაფერს არ ცვლის. ერთ არაფერს არ ცვლის სახელები და გვარები.
საერთოდ დათვლა, სტატისტიკა არის ძალიან მნიშვნელოვანი რამ. აი მავიღოთ მაგალითად 7 წელიწადში 5 პრემიერი, რომელიც ყავდა ჩვენ. 5 არც ერთი არ ვარგოდა თურმე, ასე აღმოჩნდა და ახლა აი ეს ბოლო იქნება, რომელიც გადაგვარჩეს. გუბერნატორი რო წავა, მას გონია რომ ის რაღაცის გამო გაათავისუფლენ, ან რაღაცა გააკეთა, ან რაღაცა ვერ გააკეთა. არა, რეალურად უფუნქციოა და ის მიდის, იმიტომ რომ უნდა წავიდეს 1 წლიდან 2 წლამდე. სტარტაპი ბიზნესმენი ხდებიან. ხო, ანუ ყველა გუბერნატორი შეესაბამება 1 წლიდან 2 წლამდე. ის მერე უნდა წავიდეს ეს სისტემა ამნერი. ანუ სისტემა ამნერი რომ ადამიანი რომ მოდი, ჯერ უნდა გაგვიხარდეს, იმიტომ რომ რაღაც ფთებს გადაატრიალებენ, წარმოგვიდგენენ ვიღაცას, რომ აი მაგალითად ეს არის ну რაღაც ამბუმბერაზი პიროვნება, რომელიც შეცვლის ახლა ყველაფერს, იმ დუხჭირ ცხოვრებას, რომელიც შენ გაგვაჩნია. მე გადის დაახლოებით 1 წლიდან 2 წლამდე და მე გეუბნებიან, მე მიდის ეს კაცი და გвихარია რომ მიდის. მოსლა ხომ გაგвихარდა რომ რაღაცა უნდა აშენოს. რომ მიდის ისიც გвихარია, რომ როგორც იქა გუბერნატორი მისი არც მოსლა გაგвихარდა და რა ვიცი, შეცვლილება, ცვლილების იმიტაცია, ეს დაახლოებით ისევა ერთი სამინისტრო, მეორე სამინისტროს რო შეუერთვან, ერთიდან ორი გაყო. მან მინისტრი გამოცვალო, ამას არანაირ მნიშვნელობა არ აქვს. არათანმიმდევრულია, თვითონ ხედვა არ აქვს ეთყობა, თუნდაც იმ ხელა სკანდალი რაც მოყვა, აი თვითმმართველობების, აი ოზურგეთის ხალაგოზურგეთის მუნიციპალიტეტის გაუქმებას და მასთან ერთად კიდევ თუ არ ვშვდები 8-10 მუნიციპალიტეტი გაუქმდა. დაიწყო თითქოს რეფორმა, რომელსაც ძალიან იმედიანად ხვდებოდით, მუნიციპალიტეტები ხელისუფლება ახლოს მიდიოდა ხალხთან. ოზურგეთზე საუბარი იყო, რომ 5 მუნიციპალიტეტ უნდა დაშლილიყო და პირიქით შემდეგ წავიდა. საერთოდ თვითმმართველობა არის, ჩემი აზრით, თვითმმართველობა და ყველა მისი სამსახური არის და მათ შორის აიპები არის საარჩევნო სტაფის შენახვის საშუალება წლიდან წლამდე რეგიონებში. და ყველგან აქვს მაჟორიტარს, მაგალითად მისი კვოტა. კი ბატონო, ყველგან. ახლა საკრებულოში საუბრობენ ეს მაჟორიტარის კვოტაით არის ეს დეპუტატი, ეს დეპუტატი მაჟორიტარს. ეს აბსოლუტურად საიდან? საიდან ეს? საიდან მაჟორიტარს? მაჟორიტარი არის წასული. ესე თავისი პოლიტიკური გავლენით აქვს სარგებელი, როგორც პოლიტიკური ამათო ემორგანოებში და არა შესაძლოა სარგებელიც იყოს დიდი ალბათობით. ვარქოთ არაფორმალური განევი გავლენა. პრაქტიკულად მთელი პროცესები არის გადატანილი იატაკქვეშეთში. რეალურად ჩვენ რეალობას რას ვხედავთ ესა რაღაც ა ამით მე ისეთ მომიდა ისე აი ამის გარკვევა შეიძლება მე ისეთ მომიდა ისე აი მაგალითად რო არ იყოს მაჟორიტარი აი მაგალითად ლანჩხუთი ჩოღატაურის მაჟორიტარი არის ნინო ძილოსანი რომელიც რამდენიმე დღის წინ დაირჩიენ დაინიშნა თუ აირჩიენ ნუ აირჩიენ ოფიციალურად პარლამენტში გარემოსაბრალო რესურსების დაცვის კომიტეტის თავმჯდომარედ და ამ დროს ზუსტად ამ კომიტეტის ინტერესის სფერო იყო ის რაც ბახმაროში მოხდა როცა ნებართვა იძლევა ორ ლიცენზიაზე რომ ორბმა რაც შეიძლება მინიმალურ ფასებში მოახდინოს იმ შენებლობების რომელიც ყველა არის წინააღმდეგი აბსოლუტურად ბახმაროს იმ თეთრ კარკაში ჩასმის თუ შეიძლება ასე თქვას და როგორც ბატონმა ახლედიანმა ბზანა ბახმაროს გუდაო იმის ბაკურიანიზაციის თუ გუდაურიზაციის აღარ მახსოვს და ამ დროს ირკვევა რომ პირიქით ესე იგი მთლიანად მთელი ბახმაროს შოაგულს აძლევენ ამ კომპანიას რომ იმშენებლობები და ანუ რამის იმან რომ მაჟორიტარია ჩოხატაურის ნინო ძილოსანი ჩოხატაურს ან რომ არ იყოს საერთოდ მაჟორიტარი რო არ ყავდეს ჩოხატაურს ან რომ ნაკლებად გეტკინებოდა გული ხალხს შეიძლება რომ არ იყოს მაჟორიტარი მაგალითად ამ შემთხვევაში ჩოხატაურის მაჟორიტარი რომ არ იყოს და იყოს თქვა ხობის მაჟორიტარი უფრო ნაკლებად შეიძლება გულსატკენი იყოს ჩოხატაურლებისაც მაგრამ ეს ხო არ ცვლის კარგი მაგასაც ვიდა რა მოს დაუშვათ აი ვიცი ვიგრძნობდით პოლიტიკურ პროცესებში რომ არ იყოს აი ხშირად აი მაგალითად ახლა ადგილობრივი არჩევნები როცა მერს ვირჩევდით მეორე ტური როცა იყო თუ არ ვწები ჩამოვიდა ძალიან სერიოზული ძიმი არტილერია თუ შე როგორც მათ საკუთარ თავს უწოდენ კობახიძე, თალაკვაძე, ყალაძე, როგორც ამბობენ ყალა კობახი თალაკვაძე მოახდინა ამის ორგანიზება და ჩამოვიდნენ ბერგისიორიძეს ხარდასაჭერად და ორდღიანი ის იყო რა ამისამით ფაქტურად მთელი თავისი დოზი, მთელი თავისი რეიტინგი თუ კი რამე ქონდა ავტორიტეტი ჩადო და
მოხდა ყველაფერი პირიქით. ანუ მან ალბათ ჩათვალა, რომ რა მნიშვნელობა რატო იყო ასეთ განსაკუთრებულით მნიშვნელოვანი არჩილ ძალაკვაძისთვის ბეგისიორიძე იქნებოდა თუ კოტე შარაშენიძე. მან ჩათვალა ეთყობა, რომ სერიოზული გავლენები ეკარგებოდა ოზურგეთში იმ შემთხვევაში თუ მეორე ძალა გავიდოდა ვიდრე პირველი. და იყო არა იდეის, არა ოზურგეთის, ამას გავლენებისათვის ბრძოლა იყო ჩვეულებრივი და მეტი არაფერი. გავლენები ისევ არჩევნებთან მივდივართ. ხო, ანუ მაჟორიტარები. გავლენებს ჩვენ ვიყავართ ისევ არჩევნებთან და არა სხვაგან. ხო, მაჟორიტარები გარკვეული ფეოდალები ვით არიან. არ უნდათ რომ მის გარეშე ავიღოთ რაღაც სააქციო საზოგადოება, სადაც უნდა არახმების რაღაცა წილის კონტროლი კონდეს. იმიტომ რომ იტივდიო რაღაცა თბილისში, მაგალითად სადმე რომ იტივდიო და რაღაც თანამდებობაზე იყო, შეიძლება სადაც მამულს უნდა ფლობდე, მაგრამ და აკონტროლებდე. შენ უნდა თქვა რომ იქ რომ მე იქ რაღაც სოფელში, ანუ ასე ამბობენ, თბილისში სოფელში 1000 ხმის, ან 2000, ან 100 ჩაიო რა. დაახლოებით წყალებში, ხო, ну ამის რესურსი, ანუ ესა პოლიტიკური კაპიტალი და რა თქვა და ამის და მიხედვით აფასებენ იქ სადღაც. ну შეიძლება არის დეპუტატები სამწუხაროდ ყველა აბსოლუტურად ყველაფერი აწყობილი არის არჩევნებს. და იგივე მაგალითად წინასაარჩევნოთ, როდესაც ჩვენ ძალიან ხშირად გვესმის რომ გასაგებია ეშველება ამას. ხალხი ითხოს ცვლილებას. ჩვენი ნებისმიერი გამოკითხვიდან, აი ოზურგეთის მოსახლეობის, რომელიც ყოველთვის გამოირჩეოდა დღევანდელი მართველი პარტიისადმი რბილადროთ ლოიალური დამოკიდებულებით და მხარდაჭერით, ყველაზე მაღალი მხარდაჭერა გურიაში ქონდა ქართულ ოცნებას, ქალაქში, განსაკუთრებით ქალაქში. განსაკუთრებით ქალაქ ოზურგეთში დღეს ისეთი სიტუაცია არის, რომ რადიკალურად შეცვლილი არის, 60%-ზე მეტი ითხოვს არა მარტო ცვლილებებს, არამედ სასწრაფოდ ითხოვს ცვლილებებს და ძალიან ბევრი არის, რომ აი ვადამდელ საპარლამენტო არჩევნებს ითხოვენ, ძალიან ბევრი ითხოვს პროპორციულ არჩევნებს და ფაქტიურად საზოგადოებას ახას კი თავის ციტადელში, გურიაში, ქართული ოცნება ძალიან დაშორდა. ხალხი, როდესაც ითხოვს ვადამდელ არჩევნებს და როდესაც ძალიან ჩქარა უნდა ეს და როდესაც მაგალითად იგივე ამ ხრი რაღაც ну თვითონ შეიძლება ზუსტად ვერ გამოთქვამდეს, ამან როდესაც ჟურნალისტთან აქ საუბარი, ან როდესაც გამოკითხვა მაგრამ ადამიანები თქო ცვლილებას მის ცხოვრებაში და საზოგადოებრივ ცხოვრებაში და ქვეყნის ცხოვრებაში, აი ამ ცვლილებებს ითხოვდე. ცვლილებების პირველი რა, ანუ გაჭირებიდან ჩვენ როგორ უნდა გამოვიდეთ, იმ პრობლემებიდან ჩვენ მოსახლეობა როგორ უნდა გამოვიდეს. კეთილდღეობის წყარო რა, კეთილდღეობის წყარო არის შრომა, ღირსეული შრომა, დაფასებული შრომა. აი პირველ რიგში ვფიქრობ, რომ აი ეს პრობლემა, დასაქმების პრობლემაა, განსხვავებაზე. ამას, ანუ ცვლილებები ადამიანებს უნდა კეთილდღეობა, ხო, მაგრამ აი ამას ითხოვს იგივე სამართლიანობის აღდგენის მოთხოვნა, რომელიც იყო და რომელიც დააყენა ქართულ ბოლცნებამ, ახლა რამე რო აღადგინო, იგი უნდა არსებობდეს მანამდე. ძალიან სამწუხაროდ ეს აღდგენა გაგებული იქნა, სამართლიანობა ძალიან ბევრისთვის გაგებული იქნა. ძალიან ბევრმა ისარგებლა და მოირგო საკუთარ თავზე ეს ახმული, ეს გაგებული იქნა როგორც აი 9 წლიანი მართლობის პერიოდში იყო. მანამდელი, ანუ იგივე შევარდნაძის ეპოქაში საბჭოთა დროინდელი დაახლოებით, ანუ აღდგენა, ანუ სამართლიანობა ხომ უნდა ყოფილიყო რომ აღადგინო, რაიმე რომ აღადგინო, იგი მანამდე უნდა არსებობდეს. ესეც ბლეფი იყო ერთ-ერთი აღმოჩნდა. ანუ რა ვიცი, მაგრამ იგი რომ პრაქტიკულად მოხდებოდა სახელების და გვარების შეცვლა. რა ხარ მაჟორიტარებზე ვსაუბრობ, მაინც მის განცხადებაზე მინდა ერთი კომენტარი აკეთო. შენ როგორ აღიქვი ეს? მე ძალიან რაღაცნაირად ყურში ცოტა მე ხამუშავ რო იტყვი და არ მომეწონა, როცა არჩილ ძალაკვაძე წარმოშობით გურულობაზე რო ალაპარაკ და რასნიშნავს წარმოშობით გურული, როცა ადამიანი დაბადებული ხარ, გაზრდილი ხარ, მოღვაწეო, ანუ ბოდიში ამ სიტყვაში გიტყდება სადღაც წრეში თუ რა არის ეს ეს? წარმოშობით გურული შეიძლება თქვას ამერიკაში, მაგალითად მოღვაწე
ზურაბ გურულმა, რომელიც ძალიან აქტიურობს სოციალურ მედიაში და სოციალურ მედიაზეც მინდა მე რო ვისაუბროთ ისე, აი ძალიან ბევრი გურული თვითმასწავლობის ძალიან ბევრი გურული ვიცი და ძალიან ბევრი უზურგეთელი ვიცი, რომელიც თბილისში ცხოვრობს, შეიძლება ძალიან ისე სიყრმის წლებიდან ძალიან დიდი ხანი ამ და დღესაც გურულს და დღესაც უზურგეთელს უწოდებს მის თავს. მე გავიდა ამ ქალაქში. წარმოშობით გურული რა არის? ნუ ახლა მართალი გითხრა, შეიძლება ინტელექტზეც მეტყველებდეს, მის დაბალ ინტელექტზე, ან ცოტა ლექსიკური მარაგის პრობლემა ქონდეს. არ ვიცი, უბრალოდ ეს ძალიან არასასიამოვნო იყო პირადად ჩემთვის, ახლა მე თალაკვაძის ის ხომ არ მინიცია და არც თვლი და არც მაინტერესებს ასე ვთქვათ მისი პოლიტიკური მომავალი პირადად ის პიროვნულად ვამბობ, მაგრამ ძალიან არასასიამოვნო იყო მაინც, იმიტომ რომ რაღაც განსხვავების გამო, მიუხედავად განსხვავებებისა, განსხვავებული შეხედულებებისა, აბსოლუტურად ყველაფერ თავმა ძალიან მეფიქრობდი, ძალიან ბევრი საერთო კონდა ჩვენ. კარგით რომ დავანებოთ თავი თალაკვაძეს. ისე შეურაც ყოფილათაც ძენი თავი. კი, მე მგონი უნდა და ემოციური საკითხი. მომენტია. კარგი, რა მაინტერესებს აი შენ ახლა განსხვავებული და განსხვავებულობაზე გამახსენდა სოციალური ქსელი და აი განსხვავებულებთან დამოკიდებულება სოციალურ ქსელში, აი თვითმართველობის წარმომადგენლების და საჯარო მოხელეების და იყო ძალიან გვახსოვს ჩვენ ძალიან ძიმე პერიოდები იყო და ახლაც გრძელდება, როცა რაიმე განსხვავებულს ჩვეულებრივი ადამიანი კი არა, უბრალოდ აი ლიდერი მაგალითად დაწერა და თავს დაესხმიან და მიმდინარეობს მორალური ტერორი. ადამიანს, ადამიან რომელიც ვერ ერგვა ეკონომიკაში, ვერ ერგვა პრობლემის ფაბრიკა, ვერ ერგვა სამართალში და საერთოდ ვერაფერში ვერ ერგვა, ახლა მე რაღაცას თავი ხომ უნდა გამოიჩინოს და უნდა დაესხას ვიღაცას თავზე. კალანძოს ცილი დასამოს და ასე შემდეგ და რომ ბანკეური ინდულგენცია მიიღოს იმაში რომ რაშიც ვერ ერკვევა. რაღაც ადგილი აი ეს მოთხოვნადი დარჩა სამწუხაროდ მოქმედი ხელისუფლების მოხლებული. არ დაგავიწეს რა სამ მომაკლაში ზუსტად მაქვარმე, აი მაგალითად ეხლა როცა სუსათის უნელობის სააგენტო ტონაზე მეტივა და გასული ხორცი აღმოაჩინა და მე პატრონი ამბობს რომ ეს ხორციო ბავშთა ბაღებში კი არ მინდა და წამეღო ნიკა გვარამიასთვის და მისი მშიერი ჟურნალისტებისთვის მინდა გამოეგზავნა. ანუ ამან მესიჯი გაუშვა სახელმწიფოსკენ და სახელმწიფოს დათქმიანი ვარ, თქვენიანი ვარ და ამიტომ ეს ხორცი შეიძლება ბაღში ჯამონ ბავშვებმა, ხო? ხო და აუ და სახელმწიფოსაც გაუხარდა ძალიან რომ ვა რა კარგად ხოა და დარწმუნებული ვარ რომ არანაირი საჯელი იმ ადამიანს არ ელოდება და გააგრძელებს კიდეც მის საქმიანობას. მაგას ვერ ვიტყვი, ახლა ზუსტად მაგ ხორცის ამბავი არ ვიცი, მაგრამ ისე ეს რა თქმა უნდა იგულისხმებოდა რომ იმ ადამიანმა რაღაც მესიჯი ნამდვილად გაუშვა და იყო ამერი რამ რო ძალიან აბსოლუტურად რაღაც საჩიდან ჩამოვარდნი. ძალიან ბევრი ადამიანი კარიერულ წინსვლას აღწევს არა მისი გონებრივი, არა მისი კვალიფიციურობით, გონებრივი მონაცემებით, არა მისი ზნეობრივმა, არამედ განსხვავებულ ხელისუფლებისადმი ოპონირებულ რეჟიმში ყოფილ ადამიანების ჩაწიხვლით, დევნით, ცემატყებით, ლანძღვით, აი ამაზე ამას არ მინდოდა მისულიყავი. ახალისებულია რა თქმა უნდა და სამწუხაროდ ახალისებულია. მოთხოვნადია, არმის ბაზარი და მყიდველი ასეთი ასე ვთქვათ საქონლის ბჭყალებში არსებობს დღეს და მოთხოვნადია და სამწუხაროდ ხელისუფლება ძირითადად ასეთ საქონლის მყიდველი. არაზუსტ არჩილ თალაკვაძეს ასეთ ფაქტებზე განცხადება არ გაუგეთებია. ხო, ასეთ პროდუქტი ჯვარი წერია ხელისუფლებას და ჯვარი წერია მას საგრებულოს მე არ მახსოვს. ეხლა ამ რა ვიცი, ამ ბოლო პერიოდში რაიმე განცხადება გაგო, ან წუხილი მაინც გამოეთქვათ, რომ უიმე იმანესკნა, მანისკნა და ის არ უნდა ყოფილიყო, ეს არ უნდა ყოფილიყო, ეს არ უნდა მომხდარიყო. პირიქით სიცრუის, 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 სიცრუის ტირაჟირება და საბოლოოდ მივედით იქ, სადაც მივედით. საბოლოოდ ვიყო. ყველა ნაციონალი გახდა, შენც ნაციონალი ხარ, რომელიც როგორ ქვია იმ ეგრეთ წოდებულ იმ 9 წლიან პერიოდში ებრძოდი ნაციონალურ მოძრაობას, მეც ნაციონალი გახდი, რომელსაც 18 წლიანი მუხლი მქონდა მიყენებული, მაგრამ ალბათ ეს რუსთავიორის გამო, რუსთავიორში რომ მუშაობდი ალბათ იმის გამო და მთელი საქართველო ახლა ნაციონალი ისეთი ქარსელაძემ რომ დაუძახა თამარ ნადირიძეს,
ნაციონალურ გზას არ უთმობოდა. ისეთი ადამიანი ახლა კურიის ყოფილი გუბერნატორი ავრცელებს, ნინო ბურჯანაძეს ოცელდებოდა სხვათა შორის ამასინათ, რომ ღებულობს მიხეილ სააკაშვილის იმას ნაციონალურ მოძრაობაში შევიდა 2019 წელს და ალეკო ელისაშვილზე და ანუ მთელი საქართველო გახადენ ნაციონალი და იმდენი ძახენ რომ მე მგონი მათაურდებია. პრაქტიკულად ბოლო 20 წელია საკმაოდ აქტიურად ვარ ოზურგეთის პოლიტიკური ცხოვრების პროცესზე. ასე თუ ისე რა და საკმაოდ კარგად ვიცნობ ამ სპექს და მთელი ამ პერიოდი ქრონიკული ოპოზიციონერი ვარ და სულ ოპოზიციის შტაბებში ვიყავი. მახსოვს 10 კაცსაც ვერ ვაგროვებდით რა, 10-12 კაცსაც ვერ ვაგროვებდით, რომ რაღაც მანქანები მაინც ყოლოდა, რომ ეს ნაციონალური მოძრაობის რა თქმა უნდა ვერ ვაგროვებდით. მაგრამ ახლა აღმოჩნდა, რომ თურმე მთელი ქვეყანა მაშინ ჩვენ გვეყარებოდა 2006 წლის ადგილობრივ არჩევნებში ვიყავი ოპოზიციის ერთ-ერთი ლიდერი, მონაწილეობდით დავითაშვილი ხიდაშვილი იმის მთელი ეს პერიოდი აქ სულ ოპოზიციის შტაბებში გადარებული. მაგალითად, სადი იყო ეს ხალხი მაშინ? არსად ნაციონალების შტაბში ძირითადად იქ იყვნენ. მე მახსოვს ერთი შევიკრივეთ დაინტერესება ამ პოლიტიკური პარტიების წარმომადგენლებიც იყვნენ, ჩართულობის ცენტრში ვიყავით და იქ იყო საუბარი იმაზე, რა ქვია, რა გორუნდა წინა ამდგომოდით არჩევნების გაყალბებას და რამდენიმე ადამიანს რო დაურეკე უსასტიკი ვარი განიცხადე ნაციონალებთან არ დავჯდებით. ანუ ნაციონალებთან ეს როდის? ეს იყო 2016 წლის. ახლა. ისინი რომლებიც ნაციონალებში ყველაზე ყველაზე უფრო რაზეც, აი მართლა ხიზიანდები, არის ის რომ ეს 2007-2008 წლის დარბევების და იმ პერიოდში რაც ხდებოდა, იმ პერიოდში ნაციონალურ მოძრაობაში ყველა ხო სახეზე ვიცი და შტაბებში რომ მუშაობდნენ და ასე თქვა ძალიან სერიოზულ რეპრესიებს რომ ახორციელებდნენ ხალხის მიმართ. დღეს აი ეს ხალხი მივიდა საკეთებს. ხო, თან იმის ტრაბახი 2012-2012 წელს ოპოზიციაში მისვლას რა უნდოდა. 2012 წელს ოპოზიციაში მოხდას სააკაშვილთან რა უნდოდა. პრაქტიკულად ყველასთვის ცნობილი იყო და გარკვეული იყო, რომ ფულსაც ჩვენებრაც შეშოვებდნენ. ხო, და შეიძლებაც ჩვენ 10-12, 15 კაცზე არადიოდა. 2000. კაი დაბალია, არ მე თემას რო გადაუხვიოთ. პრინციპში ახლა ასე თუ ისე ჩვენ მაინც ზირგადი აქცენტი გავაკეთეთ მაჟორიტარებზე. ეს ისეთი თემა არის ახლა ამას, რა ვიცი, თანაც ახლა ის არის ახლა ძალიან ვრცელი თემა არის და ახლა ჩვენ რას ვიტყვით ახლა ისეს განსაკუთრებულს ამ თემასთან დაკავშირებით, მაგრამ ნებისმიერი უზურგეთელი დაგვეთანხმება, რომ რა არის თუნდაც, რა ვიცი, სოციალური პოლიტიკა მაშორიტარს ვერ ექნება ვერანაირად. ხელისუფლების ფუნქციებში ვერ უნდა ჩაერიოს წესი და რიგი. ერთადერთი ახლა მაჟორიტარი შეიძლება გამოიყენო, მაგრამ ნაციონალობი თუ ხარ, მიხვალ ან მას პოლიტიკურად თუ აწყობ ხარ, ან რაღაცა პერსპექტივაში თუ ჩაქსო, ან როგორც ჭანჭიკი, როცა მიხვალ მასთან, ის გადაურეკავს მერს და ეტყვის: ამ კაცს მიეცი ეს და დაეხმარე და ჩასვი და გამოსვი და აი რა უნდა გააკეთოს მაჟორიტარი. არ ვიცი, ახლა აკეთებს ძირითადად მე რაც ვიცი და რაც ვენია, ესა თვითმართველობაში ჩარევას ძირითადად, გარკვეული თანამდებობის პირების შეთანხმებას მასთან, გარკვეული კვოტები, როგორც თქვენ თქვით, და ზოგადად დღეს მესიჯებს უგზანის კიდევ ამათობ თანამდებობის პირებს, ვიზე რა დაწეროს სოციალურ ქსელში. ხო, არც ვერც მაგას ვერ გავაურიცხავ, კი ბატონო, შეიძლება მასაც იყოს თუ რა დიდი საქმეებიდან მეიცალავი, მე ალბათ შეიძლება მის სამაჟორიტაროში მოიხედოს მაგრამ იმეს თავს დაესხანე. და სხვადასხვაშორის აი ყალბე პათეტიკა კიდევ და აი სიყალბე, როცა თუ არ შევიჩ ხალბატონმა ჩოგოში მაგანაცხადა, რომ ყობახიძე და თალაგვაძე საქმის კურსში იყვნენ, რომ პარლამენტი ამ საერთოდ როგორი რამა ეცით, გინდა ყალბე პათეტიკას დავარქვათ, რა ჯანდაბაც უნდა ის გააკეთოთ, მაგრამ ქვეყანა გადადგას დაბიჯი წინ, ხალხი გამოვიდეს გაჭირვებიდან, ითამაშონ, რაც უნდა ის გააკეთო. მაგრამ ჩემი იდენტიფიკატორი ხელისუფლების მუშაობის არის სიგურჩიდან ხალხის გამოსვლა.
უსაფრთხოების გარანტია. რისი ბრალი არის ეს, რომ ჩვენ სიტუაციაში არსებულ ქვეყანას ხელისუფლებას არ აქვს ფუფუნება უკან მოიხედოს, ამის დრო არ აქვს. ამ თელი 7 წელს ხატელზე ლაპარაკი სამწუხაროდ ქართულ ოცნებას და დაგეგმის მიერ პოლიტიკურ ძალას, რომელიც მოდის ხელისუფლებაში, აქვს სულ რაღაც 1-დან 2 წლამდე, რომ რაღაც რეფორმები ჩაატაროს და რაღაც შვილებები ჩაატაროს. იმიტომ რომ ტკივნეულია და საჭიროებს დინინდობის ორი უზარმაზარი ავტორიტეტით მოვიდა, მაგალითად ივანიშვილი უზარმაზარი ავტორიტეტით მოვიდა, სააკაშვილი და შევარდნაძე შეიძლება ჩამოებდოთ იმაში, რაც გააკეთა თუნდაც ერთი სააკაშვილმა, აი ის ელექტრო 24 საათიანი ელექტროენერგია. აი რა ამას შევარდნაძის კომუნალურ მიცხოვლებს შევარდნაძის რეჟიმი ვერ გადაიტანდა. იმდენად უავტორიტეტო იყო. და აი რა თუნდაც სალარო აპარატებს ვერ გადაიტანდა. ბატონო, აი ამან დახარჯა არაფერში. ხო, ანუ ხარჯვადი რესურსია, აგიმინდოდა მეთქვა ავტორიტეტი და რაღაცაში უნდა დაიხარჯო და ეს რესურსი ყოველს როდესაც ავტორიტეტი პიკზეა შენი, მაშინ უნდა დაიწყო და როდესაც ხალხისგობა მაღალია, უნდა დაიწყო მაშინ ცვლილებების განხორციელება და ეს ცვლილებები, ну, არაფერი მე როდესაც 2012 წელში დავინახე, ანუ უშიშროების ეგრეთ ასე თქვა სუსის მაშინალ კუდი იყო თუ რაღაცა იყო. კუდი. ხო. სოდი და კუდი. მაშინდელი კუდის ძალიან ბევრი კუდთან დაახლოებული თუ სუსთან დაახლოებული ადამიანი პირველივე დღეებში გადაბარგდა მოცნებასთან და ძალიან ჭიდრო ყველაფერი ჩანს იგივე ვიზუალურადაც და ასე სხვა ინფორმაციებიც, რა თქმა უნდა, ყველას აქვს. იკასაკები იყო, არანაირ ცვლილებაზე არ იყო, არ შეიძლება და ყოფილიყო საუბარი, ანუ როდესაც აი მანქანის, რომელიც დღეს პოლიტიკური მანქანაა, ამის არც მე მანქანეები და არც მომსახურე პერსონალი არ შეცვლება. ამ ხალხმა ეცის ამ მახინეს ერთი სხრივ ესე ჩორო ჩამოვიდა. გადამწყვეტი არის არჩევნების დემოკრატიულად და ობიექტურად ჩატარება, რასაც უამრავი დომინოს პრინციპით რა მოძდევს კარგი და დადებითი, თუ დაარღვევ და თუ გააყალბე პირიქით უარყოფითი და მეორე სხვა სასამართლოები, რომელსაც დომინოს პრინციპით რა თქმა უნდა სასამართლო არის, რომელსაც დგას ყველაფერი აბსოლუტურად სასამართლო დგას ყველაფერი და ასე კანონმდებლობაზეც გას ძალიან ბევრი რა. ახლა როგორც მაგალითად, ახლა ხელისუფლება რაზგეუნება. ხელისუფლება რაზგეუნება ასეთ სამართლებ მოსამართლეებს, თუ წადით ქურდებთანო გეუნება და ქურდე ამათ ფონზე ქურდები უფრო სამართლიანები გამოდიან. ანუ თლიანად საბჭოთა კავშირში 30-იან წელს ლეონ კაპანტელეევის პერიოდში გვაბრუნებენ, რომ ამათ ფონზე ქურდები ძალიან კარგი ადამიანები გამოდიან, იმიტომ რომ მოსამართლე თედრზე შავს გეუნება, შავზე თედრს გეუნება. გარკვეული პრინციპი გამახსენდა ერთ სიტყვაში. ახლა აი მაგალითად ისა კონტრაბანდასთან დაკავშირებით. ესე იგი, გააძვირენ აქციზი, აწენ სიგარეტების ფასი, პარალელურად მოიმატა კონტრაბანდის რაოდენობა, ყველამ ვიცი დღეს რომ ოზურგეთში უამრავ ადგილას იყიდება უაქციზო სიგარეტი, რომელიც 2-დან 3 ლარამდე ღირს და აქციზიანი 5-დან 6 ლარამდე და ესეც არ აღმოჩნდა საკმარისი, ვიცით რომ ამას სუსი აკონტროლებს. ესეც არ აღმოჩნდა საკმარისი და ეხლა აღმოჩნდა რომ ამ სიგარეტი კიდევ ისე ვერ იყიდება და იმდენ შემოსავალი ვერ არის, იმიტომ რომ თუთუნი უწევს კონკურენციას და ეხლა თუთუნსაც მიადგენენ და ანუ იგივე რაღაცა გამახსენდა რა, აი სასამართლოს ანგრევენ ადამიანებს, აი სახელმწიფო გაყარენ ბაზრები და რომელიც მის მოყვანილ თუთუნს ყიდდა და დღეს ის სეგმენტი შეივსო კონტრაბანდული სიგარეტით. ხო და იგივე აი უსაერთო ადამიანებს წართმევენ იმას, ადამიანებს აიძულებენ რომ უარი თქონ ამ სასამართლოებზე, აზრი არ იქნება და ან წავა შორის ისეთი უცნაური რამა შიდა გარჩევები. ახლა წარსულს რო უყურებენ, მაგალითად ახლა უზრეს სასამართლოს მოსამართლეების დამტკიცების პროცედურები ხო, როგორ ცხრილავდნენ ამ წარსულს და ну хамаში მე მაინდაც ვერ ვერ ყვევი, მაგრამ ასე ვიცხრილება царსული კრიმინალურ სამყაროშიც. დი კაცილებით უფრო კარგად იცხრილება, რადგანაც ვიცი, ვიტრი ამ შემთხვევაში, ამიტომ ანუ სამსახურო რა, ეს სასაცილოა, რომ შეიძლება პრაქტიკულად შეიძლება შეეწიროს ამ სასამართლოს დღეს მიმდინარე პროცესებს აქ ქვეყნის მომავალზე, ლაპარაკი. სამართლებრივი ქვეყნის მომავალზეა საუბარი. მოგეთქვით, მომავალი გადაცემიდან 8
შემოგვიერთდება ეს ექსპერტი არის თვითმართველობის საკითხებში და ჩვენი მთავარი მიზანი რა არის ძლიერი თვითმართველობა იყოს მე ახლა საკრებულო დამოუკიდებელი მედიისათვის საკრებულო არის ნომერ პირველი პარტნიორი ყოველთვის აბსოლუტურად ყველა დროში და ყველა განზომილებაში და მე ვისურვებდი რომ ძლიერი თვითმართველობას და დამოუკიდებელ საკრებულოს მომავალ გადაცემაში ჩვენ ახლა რამდენად ამ თემას ვერ ამოვწურავდით მაგრამ გარკვეულწილად მაინც გარკვეული ჩვენ დამოკიდებულება მაინც ვთქვით ამ მაჟორიტარებთან და პროპორციულობასთან დაკავშირებით პროპორციული პარტპოლიტიკური რა ეს თემა რო დავასრულოთ ბარემ იმასაც ვიტყვი რომ მომავალ გადაცემაში მინდა აი საკრებულოში ფრაქციების საქმიანობაზე მინდა რო ვისაუბროთ ამდენი უამრავი ფრაქცია ფასის აღება ამდენი უამრავი ფრაქცია რომელიც არაფერს არ აკეთებს რომელიც შექმნილია მხოლოდ იმისათვის რომ საერთოდ რო დაკეტო ხოლმე ის შენობა სადაც ჩვენი ადგილობრივი მთავრობა მისი გუბერნატორია და ეს ხალხი გამოუშვა რაიმე უარესობას თუ იგრძნობს ქალაქები გამაგებინეთ შეიძლება ქუშახრეშის ამბავში ვიგრძნოთ შეესიო რაღაცა ვერ გიატყვი მაგრამ ირმა დარბის გორდელაძე არასამთავრობოები და ისიც შეიძლება ეყოს ამ საქმეს არ ვიცი ვერ გიატყვი მე ისე სადღაც რომ მე იმის თქმა მინდოდა რომ აი ბატონო თარისთანეთა ჩვენ ამ თემაზე ვისაუბრეთ მოკლედ საკრებულოს თემაზე ვისაუბრებთ დღეს კი გარკვეულწილად შევეხეთ აი პროპორციულს და მაჟორიტარულს და აი როცა მაჟორიტარი მაგალითად არის ის კი პარტიის სახელით ღებულობს მონაწილეობას მაგრამ არანაირი პასუხისმგებლობა მას ისეთი ზოგი ოლიგარქია ზოგი ოდიოზური ტიპია ზოგი მსახიობია ზოგი მოცეკვავეა ზოგი ახლა წარმატებული ადამიანები უნდა ყველას რომ დაასახელოს მაჟორიტარად და ამ ქვეყანაში წარმატებული მარტო მოცეკვავე და მომღერალია მეტი ჩვენ არაფერი არ გაუჩეთებია მოჭიდავე მაგრამ მოჭიდავები რამე ძალიან ხო რა თქმა უნდა ეს მეტი არავინ არ წარმატებული და სულ ესენი არიან ვერ ვერ საკვაო სამწუხაროდ რაფერ სამით არის გაფორმებული რაც გარე ფასადი ამ უზარმაზარი პრობლემებია. როგორ შეიძლება ქართველი მაგალითად ახლა რომ იყოს ნობელის პრემია ცეკვაში, სიმღერაში, რამდენი ლაურეატი გვეყოლებოდა, მაგრამ სამწუხაროდ ქიმიაშია, ფიზიკაში, ადამიანის უფლებებშია, ეს საქმე ხლა დიდად არ აღვდის ხელზე. ქიმიაში და ფიზიკაში ისე ვარ, რომ ქიმიაში საბოლოს ვერ ვაკეთებ და მაშინ რა ქვია ფიზიკაში ჩიპორი როა იმის რა ქვია ბავშვებს სათამაშო იმას ვერ ვაკეთებ. ანუ პოლიტიკური ორგანიზაციები არის ერთადერთი მექანიზმი ამომრჩევლების ხელში. ძალიან სამწუხაროა რომ დისკრედიტაცია მიმდინარეობს მიზანმიმართულად პოლიტიკოსების. კი რა თქმა უნდა. ერთადერთი მექანიზმია პოლიტიკური პარტია არის დემოკრატიის აი საძირკველი. აი პოლიტიკური ორგანიზაციები განაპირობებენ კონკურენტუნარიანობას, განაპირობებენ მრავალფეროვნებას, განაპირობებენ სხვადასხვაობას და განაპირობებენ დემოკრატიის საძირკველია ეს ყველაფერი და პოლიტიკური ორგანიზაციის მეშვეობით შეუძლია ხალხს მართოს ქვეყანა. დანარჩენი სხვა მექანიზმი არ არსებობს. და როცა თქვენ გეუბნებიან რომ მაჟორიტარული უნდა იყოს, ანუ ცდილობ რომ ყველანაირად ჩამოგაშორონ ყველანაირად ჩამოგაშორონ ხელისუფლების მართვას 4 წელიწადზე ერთხელ არჩევნების გზით რაც შეგიძლიათ იმ უფლებასაც აღარ გაძლევენ ესე გამოდის თორე არავის ახირება არ არის ეს არის უბრალოდ ისეთ თემებზეა საუბარი 2-ჯერ 2-4 და სამწუხარო ჩვენ ახლა საქართველოს პერიფერია იყოს საბჭოთა კავშირის დროს ახლა თურქეთი ჩაკეტილი საზღვარი განსხვავებით მაგალითად უკრაინისაგან ბალტიისპირეთისაგან რომელიც ერთი ეგრეთ წოდებულ კაპიტალისტურ ევროპას ესაზღვრებოდა პარტიის მეორე ესაზღვრებოდა ასე თუ ისე გერმანიას, ჩეხეთს, ბულგარეთს და ასეთ ქვეყნებს, რუმინეთს და ასე შემდეგ და ჩვენ სად ვიყავით? ჩაკეტილი საზღვარი აზერბაიჯანთან, თურქეთთან, აქეთ იყო შავი ზღვა, იქეთ სომხეთი, აზერბაიჯანი, მორჩა, ჩრდილოეთ კავკასია, კავკასიონი. სად უნდა მიგვეყო ჩვენ ადამიანური ურთიერთობებით იმ დოზით განათლება, რა დოზით განათლებაზეც ადამიანები ღებულობდნენ ბალტიისპირეთში და თანაც ბალტიისპირეთში 39 წელს დაიპყრო რუსეთმა და აქედან გამომდინარე ჩვენ 21-დან 39 წლამდე ყოფილიყავით, მაშინ ჩვენ ბეს ზაღლი არ დაღებდა, მაგრამ რომელმა თაობამ ბალტიისპირეთი განთავისუფლა, სწორედ ის თაობა გონადგურებს ჩვენ სამწუხაროდ. ეს საბჭოთა თაობა, რომელიც არის რაღაცნაირად და ეხლა გარკვეულწილად ეს კატეგორია არის ზუსტად ამ იმის ყოველთვის რაღაცა ხელისუფალის გვერდში და
ხორთის ხელისუფლება ეყრდნობა ამ ადამიანებს, ეგრეთ წოდებულ წითელ ინტელიგენციას და ზუსტად ამ ადამიანების გამოძახილი არ არის პოლიტიკური, არ იყოს, რატო არ იყოს, იმიტომ რომ არ იყოს ადამიანები თანაბარი. მაგათ უნდა რომ ყოველთვის იყოს პრივილეგირებულები. ხო. მოჭა ეს არის და ეს, რასაც წერტილს დაუსვამს დემოკრატიული არჩევნები. არჩევნები ბევრ ამას გადაწყვეტს. თავისთავად, რასელოდები რომ დავამთავროთ ჩვენ, რასელოდები 2020-ში? თუ მიუღწიეთ ამ არჩევნებამდე, ყველა ფაქტიურად რუსეთიც, ევროპაც, ამერიკაც ითხოვს ხელისუფლების შინობიან გადაბარებას. ჩემი ის აზრით, მომავალმა ხელისუფლებამ რაც უნდა გააკეთოს, ესა ხალხი უნდა დასაქვდეს. და მომავლამდე მივიდე ჯერ. მოხდება ამ შინობიანი გადაბარება? ჩემი აზრით არა. ამის არც ერთნაირი სიმპტომი არა. დღეს და რა თქმა უნდა ყველა სამწუხაროდ დღეს ქვეყნის მომავალი როგორ განვითარდება. ანუ ცუდი პროგნოზი გაქვს. მაინც ქართული ოცნების ხელშია. არა, მე ვფიქრობ რომ მოხდება შვიდობიანი გადაბარება და ქართული ოცნება იძულებული გახდება თვალი გაუსოროს რეალობას. ხო, ნუ ეს უკვე ოპოზიცია როგორ მოიქცება იმაზე. ოპოზიცია კარგად იქცევა და ისე მიდის რომ ბოლომდე კარგად მოიქცევა. ძალიან დიდი მადლობა ყურადღებისათვის, ძალიან დიდი მადლობა ისეთ გისმინეთ ჩვენ გვაპატიეთ დღევანდელი შესაძლოა შეიძლება ითქვას არათალმიმდევრულობისათვის, ხშირად გადავდიოდით თემიდან თემაზე, მაგრამ მომავალში უფრო დავიხვეწებით, უფრო კონკრეტული თემები გვექნება, უფრო საინტერესო სტუმრები გვეყოლება. დღეს სტუმარი საერთოდ არ ყოლი, ანუ საინტერესო სტუმრები გვეყოლება. და იმედია რომ ჩვენ მიგვიღებთ თქვენ ისევე როგორც მიიღეთ ჩვენი წინა წამყვანი და გადაცემა რომელიც სამწუხაროდ საქართველოსთან გააქციეთ. დიდი მადლობა.